ჩემო მეგობრებო, დამზადდა ახალ-ახალი დოლები. ახლა გაჩვენებთ. ეს დოლი მეგობრებო ფერებში გადადის, ძალიან მაგარი დოლია. თეთრი პირებით დავამზადეთ და საჩარხია და ძალიან მაგარი დოლი გამოვა. ეს შავი შავში სერიოზული ძალიან მაგარია, ძალიან ბევრს მოწონს მეგობრებო. გამჭვირვალე შავი დოლი, გამჭვირვალე პირებით. ასევე გვაქვს გამჭვირვალე შავი დოლები, ოღონდ შავი პირებით. ძალიან მაგარი დოლები გამოდის ესენიც მეგობრებო, ნახეთ. შინდისფერი, შავი პირებით, შავი თოკებით და მუქი ლურჯი თეთრი პირებით ძალიან მაგარი გამოვიდა. კვეთათ მეგობრებო, უნდა დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე და დაგიმზადებთ ძალიან საუკეთესო პლასტიკატის დოლის.